Saakashvili არის ფაქტორი. Saakashvili არის ყველაზე სერიოზული ფაქტორი. ოპოზიციური კი არა, მე მგონი საერთოდ ქართული პოლიტიკა. კი, მერე. გარდა ამისა, Saakashvili არ არის მარტო საქართველოს პოლიტიკური ფიგურა, ის არის აღმოსავლეთ ევროპაში ფაქტია, ხალხო, ახლა თუ არა და ჩავიდეს ეს ბიძინა თავი 7 მილიარდი და 100000 კაცი გამოიყვანოს კიევში რა. ბოლოს და ბოლოს ხო როცა ლაპარაკობთ რაღაცებს რა. Saakashvili მოგწონს ჩვენ არ მოგწონს თუ არა, არის მოვლენა არის ეს. ქართულ პოლიტიკაში თუ ვერცეთ ვერში ხანდახან გამიკვირდება ხოლმე არ არის ფორმაში რაღაცა. აქცეული კაცია და მას ყავს ყველაზე სტაბილური ოჩვენი. ახლა საინტერესო რა არის ხო მე როცა უსმენდი ევროპული საქართველოს ამაში ვეთანხმები, ყველა თავის ამორჩეული უნდა მოიყვანოს. მოგონთ. ერთი რამე არის, სპეციფიკა აქვს ამას. ახალი პარტიები იქნება, ახალი პოლიტიკური ჯგუფები იქნება, ხო? სულ ყველა ხმებს ახევს უცნობოს. ერთ ხმას ვერავინ ვერ ართმევს ნაციონალურ მანდატებს აიღონ იმავე უცნობ. მე მაგალითად ვაპირებ უახლოეს დღეში არ არის დასამალეს, უახლოეს დღეებში, უახლოეს პერიოდში ვაპირებ ჩავიდე კიევში და შევხვდე მიხეილ სააკაშვილს. ერთი წამით კიდევ ერთხელ ხმამ აღლა. უახლოეს პერიოდში ალბათ ახალ წლებამდე ყველა ვარიანტში მე ვაპირებ ჩავიდე კიევში და შევხვდეთ მიხეილ სააკაშვილს. შევხვდე მიხეილ სააკაშვილს და ვისაუბროთ ჩვენი ქვეყნის სვებეთზე. მარტივად. ხოლო ამით შემოიფარგლება ვიზიტი. აა, ნახოთ. ნახოთ, ბევრი შეკითხვები არის იქიდანაც და ბევრი შეკითხვები იქნება. ეხლა ეს ფაქტია, სიმპათიებს ერთმანეთს უგზავნით, ეს ტალღები იგზნობა კი არა და პირდაპირ წერილობით, ანუ სააკაშვილის პოსტები და თქვენი განცხადებები ამას მოწვევს. წარმატებას გისურვებთ, მე ვფიქრობ სააკაშვილის. და მე პოტენციურს მინდა გითხრათ, აი ექსკლუზივსაც მოგცემთ დიდი სიამოვნებით. ჩამოსვლის შემდეგ თქვენთან მოვალ და ვისაუბრებ რა ზოგი. დიდი სიამოვნებით. შევთანხმდით, ბატონ გიბოს. წარმატებებს გისურვებთ. მე ვფიქრობ დათო ბერძენიშვილის საბოლოო პერიოდში ძალიან მომწონს რესპუბლიკელები. აბსოლუტურად ვეთანხმები დათო ბერძენიშვილის ფორმულას ამეთერში ნათქვამს, რომ სააკაშვილის მარტო სააკაშვილით ეს არ გამოვა, მაგრამ სააკაშვილის გარეშეც ეს შეუძლებელია. მე ეს ასე მგონია, სააკაშვილში ვიაზრებ. და მე ვფიქრობ, რომ ეს კომბინაცია შეიძლება ქვეყნისთვის ხსნა აღმოჩნდეს. არ ვიცი როგორ აღმოჩნდეს, მაგრამ მე როგორც კრიზის მენეჯერი ყოველას მივრჩევდი რჩევას, რომ ნუ ეცდებით ფუნდამენტური მოცემულობების შეცვლას. შეეცადეთ მოერგოთ ფუნდამენტურ მოცემულობას და შეცვალოთ ადამიანების ცხოვრება. ორი რამე გასაკეთებელი და მორჩა. ორი რამე. რეფორმებს უნდა ესა გაგრძელდეს და ორი რამე გვაქვს გასაკეთებელი: სასამართლო და თვითმართველობა. საქართველო გაივაკებს უმძიმეს ვითარებაში ვართ, მაგრამ უმძიმეს ვითარებაში ვართ გეოპოლიტიკურად, მაგრამ დრო მაინც ჩვენზე მუშაობს, დარწმუნებული ვარ ამაში. მადლობა.